ახალი მემარჯვენეები მცირე ბიზნესის ხელშეწყობის მიზნით კიდევ ერთი ინიციატივით გამოდიან. პარტიის თუთაისის ორგანიზაცია ადგილობრივ ხელისუფლებას მოუწოდებს ავტოპარკის დასახლებაში ყოფილი სატელეფონო სადგურის შენობა მსურველს სიმბოლურ ფასად. კვადრატული მეტრი ერთლარად გადასცეს. მემარჯვენეების განცხადებით, ეს მცირე ბიზნესის განვითარების საშუალებას მისცემს და მცირე დასაქმება შეუწყობს ხელს აღნიშნული შენობა საბჭოთა პერიოდში აშენდა და მას შემდეგ აუთვისებელია. ხელისუფლებამ და უფრო მეტად ჩვენმა ხელისუფლებამ ვერ შეძლო ის რომ აი ეს პარტი ბოლო 8 წლის განმავლობაში როცა ისინი ბიზნესის განვითარებით იწონებენ თავს ეს პარტი ყოფილიყო ათვისებული ეს არის 5000 კვადრატული მეტრიანი პარტი სადაც შეიძლება ძალიან ბევრი კარგი ინიციატივა განხორციელდეს